მოგესალმებით, მეგობრებო, როგორ ხართ? Მოკლედ, ძალიან დავიკარგე, კომენტარებში მიწერთ, რატო არ დაგ ვიდეოს და ასე შემდეგ. Ну, მოკლედ, არ ვარ სახში. Ჩემს ბიძაშვილთან ვარ სტუმრად და შესაბამისად ვერ მოვახერხე ვიდეოს გადაღება, იმიტომ რომ ესე თქვა რაღაცებში ვარ ჩართული, ხანი კითხანაკეთ და გადარბენებზე რო ვარ, ვიდეოსაც ვერ ვიღებდი და დღეს გადავწყვიტე რომ გადამეღო ვიდეო, უბრალოდ ამ ვიდეოს პროსტა გადავიღებ. ანუ დღეს მუკბანგსაც გადავიღებ აუცილებლად, იმიტომ რომ ელოდებით. Და უბრალოდ არ ვიცი რისი მუკბანგი გადავიღო. Მე და იოანე ვართ ახლა მარტო. დედი კომიესალმე, აბა უთხარი, დედა, დედა. უთხარი. Და ვფიქრობ, რისი ვიდეო გადავიღო. Საავადოდ KFC-ს მინდა, მაგრამ თან სახით რომ მოვამზადო რაღაცა, ეგეც შეიძლება. Უფრო კარგად ესე ვთქვათ. მოკლედ ჩამოვედი თბილისში ვარ ახლა. ჩამოვედი 3-4 დღის წინ, 5 დღის წინ, თუ სწორედ მახსოვს. და ვერანაირად ვერ მოვიცალე ვიდეოს გადასაღებად, მიუხედავად იმისა, რომ მქონდა ძალიან დიდი სურვილი, რომ გადამეღო ვიდეო. ძალიან შევაჩერე, ესე ვთქვა, ჩემი არხი ეს პერიოდი. ეს განათება არ მაქვს ჩართული და რაღაც კარგად არ ჩანს, მაგრამ არა უშავს. დღევანდელი დღე მაქვს თავისუფალი, თითქმის მთელი დღე სახლში ვარ, ერთ-ერთი რაღაც საკითხებზე გავალ, რომ მუკბანგი გადავიღო. თუ სახლში მომზადებას დავაპირებ, რა თქმა უნდა. Და შემდეგ უკვე გადავიღებ მუკბანგსაც და ავტვირთავ როგორც იქნა ვიდეოს, რომელსაც ძალიან ელოდებით და ძალიან დიდი მადლობა ყველას, რომ გახსოვართ და ელოდებით ჩემს ვიდეოს. და ბოდიში გიხდით იმისთვის, რომ ამდენი ხანი ვიდეო ვერ ჩავწერე. წესი დარიგით პატარა ვიდეო მაინც უნდა ჩამეწერა, იმიტომ რომ ეს პასუხისგებლობა არის ჩემი აზრით, ამდენი გამომწერი რომ ყავს მელოდებიან, მაგრამ ეგეც ვერ მოვახერხე, იმიტომ რომ არც შტატები მქონდა წამოღებული, არც მიკროფონი მქონდა მან, სადაც ვიყავი და თან დროც არ მქონდა, ესე ვთქვათ რა. და მაგიტომაც გადაწყვიტე რომ დღეს ჩამეწერა ორივე ვიდეო. მე და იოანე ვთამაშობთ. ხალიჩაძეს ის და თამაშობს, თან უყურებს თავის საყვარელ მულტფილმს და რა ვიცი. დე. ეხა მოვამზადებ ყავას, რომ დავალია ცოტა გამოფხიზლდე. მოკლედ ეხა რაღაც უნდა მოგიყვეთ, სანამ ვიდეოს გადაღებას დავიწყებდი. 1 საათი ვეძებდი კატას. სახელად შორა. ჩემ ბიძაშვილის კატას ქვია შორა და სულ აქ არის ხოლმე რა, ყოველდღე რა ვწევს თავისის წყნარად შვიდეთ და ხედავ რომ არ არის კატა. არც კამზე, არც საწოლზე, არც ერთ ოთახში არ არის. და ბოლოს უკვე მეგონა რომ სიო გაიქცა კატა, დამერხა, მე სტუმრად ვარ და თან კიდე ის მომენტი არის რომ ყურადღებით უნდა იყო რა, მე რა რო ეხა კატა არის და რაღაცა, მაგრამ აიც ოჯახის წევრებით არის და ეხა გვიყვარს რა თქმა უნდა. მე ძალიან მიყვარს და ნუ პატრონს ხო საერთოდ უყვარს და უყვარს. და მე ბოლოს გადავწყვიტე რომ დამერეკა ჩემი ბიძაშვილისთვის და დავურეკე და მითხრა რომ კარადაში იცის ხოლმე დაძინებაო. და ხო მე კარადაში ეძინა. საწყალი. განიცდის მარტო რო რჩება და ცოტა უცხოვარ მისთვის, ესე ვთქვათ. ხშირად რომ ვერ ნახულობს და რაღაცა და არ უნდა ჩემთან ყოფნა. თან ვცდილობ ხოლმე რომ ბავშვთან არ მივუშვა, იმიტომ რომ ბეწვის მეშინია, თორე ისე ზოგადად კატები ძალიან მიყვარს, ძაღლებიც რა თქმა უნდა. თან მაქვს კიდევ ახალი ამბავი რომ გავხდი ბებია. მარლინ გააჩინა ლეკვები. სამი ლეკვი გააჩინა ჯერჯერობით და რავი, თან მიხარია, თან ცოტა წინს რომ მან დარო არ და თან ისე მოხდა ეს ყველაფერი, მინდოდა რომ მასთან ყოფილიყავი ამ პერიოდში. მაგრამ ორი კვირით ადრე გააჩინა რა, უნდა გააჩინა თვის ბოლოს. რა თქმა უნდა დააჩქარა. ინერვიულა მე მგონი და მაგია. ფიქრობ რა გადავიღო, მისი მუკბანგი გადავიღო. ანუ სპაგეტი გადაღებული მაქვს, ბურგერი გადაღებული მაქვს, შაურმები ხავ მაქვს და მაქვს და ისე უნდა გადავიღო.
ჩემმა ერთ-ერთმა მეგობარმა შეუმთავაზა რომ გადაიღო ლუდის და ჩიფსების მოკბანგი, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოახერხა, იმიტომ რომ არაფრის მდგომარეობაში ბავშვთან ვერ ვიქნები. იმიტომ შეიძლება ჩამეძინოს ან ჩამწუმოს ან რაღაც. თან მარტო ვარი ხა ბავშვთან. და სავარაუდოდ რამის გამოვიძახებ, რავი. გამოძახებისაც ცოტა რაღაცნაირად გამოძახებაც არ მინდა, იმიტომ რომ მეცხრე სართულზე ვარ, ლიფტი არ მუშაობს, კარების გასაგებად ქვევით მომიწევს ჩასვლა, იმიტომ რომ კარები გავუხო კურიერს, ქვევით ჩასვლა არის რაღაცა ჩემთვის რაღაცა საშინელება, იმიტომ რომ ვერ ამოდივარ მარტო და მითუმეტეს ბავშვთან ერთად, ხა ბავშვს ვერ დავტოვებ. ბავშვთან ერთად ამოსვლა იქნება რაღაც სისასტიკე და ამიტომაც შებოჭილი ვარ და არ ვიცი რა გავაკეთო. ძალიან კარგად გავერთე ეს პერიოდი, ცოტა განმიტვირთე. ყოველდღიურობას ვიყავი იქ შეჩვეული რაღაცა სულეთ და იგივე ერთი იგივე და თან ჩემ მეგობრებიც ძალიან მეატრებოდნენ, ნახე მეგობრები, ნათესავები და სავარაუდოდ 3-4 დღეში წავალ, ზუსტად არ მაქვს ჯერ გადაწყვეტილი. დღეს მუკბანგი არ მექნება შავ კედელთან, მაგრამ აქ არის ამ ოთახში არის შავი ფარდა და ფიქრობ რომ იგი ფარდასთან ხوار გადავიღო, აი ამ ყავისფერს გავწევ და მე გადავიღებდი ფარდასთან, მაგრამ არ ვიცი რამდენად მოვახერხებ თუ არა და მომიწევს აი აქ მუკბანგის გადაღება. გონი აქაც არ იქნება ცუდი. დღევანდელი ჩემი ეს პატარა ვიდეო დასრულდა. მოემზადები მუკბანგისთვის, სანამ მუკბანგისთვის მოემზადები, მანამდე ჩემს პატარას მოემზადებ რამეს მომირთვას და შემდეგ უკვე დავფიქრდები რა გადავიღო, ისი მუკბანგი გადავიღო, ან მე მომიწევს ჩასვლა, ან კიდე ყოველ ვარიანტში გამოძახება მომიწევს და მეცხრე სართულზე ფეხით ამოსვლა იმდენად მეზარება, რომ აი არ ვიცი. მაგრამ გასვიზავთ, დიდი ხანია ვიდეო არ გადამიღე და აუცილებლად უნდა გადავიღო. დროებით დაგემშვიდობებით, სავარაუდოდ საღამოს უკვე დავდებ მუკბანგის ვიდეოს და დამელოდეთ. კარგად.